Tau brundis pirda pirda tershitats armogidgen gadatsamis stumrebs eklesiis istoriis mklevars baton Luars Aptogonidzes da tsbinda Stepane Karbelashvilis shultashvils shtamomavals Nino Turkis Turkestanishvils. Zalian didi madloba chventan stumrobistvis. Mogu să vă mulțumesc. Am gamarjogul, Victor. Mindea Karbelashvili obis xsenebis dgea, amastan dakavshirebit aris dagegmili ghonisdzebebit, chven tmeb Karbelashvilebze araertkhel gvisaubria, batono Luarsab konkretulad tkventan am studiashi, mati tskhovrebis moghvatzeobis ghvatzlis shesakheb, magram kidev ertkhel gsurs rom gavixsenot mati ghvatzli da visaubrot aseve im ghonisdzebebze, romelits aris dagegmili am dgestan dakavshirebit. Mogesalmobit. Ramdeni țarunda visaubrot, ჩვენ vera mozuraut, zmebi Karbelashvilebis im didmem pidreobas, romlebit triti drev lindeba, cerki de bevri rambune brevia, taik argak idecim, albedic lepsi magramai, hteba iserom, kideva ahala ahali paktebi lindeba, ahali documentebi. Tam e imedi maxrom, ai suprometi ahal gazdebi chaherte, nam kolevași. Stau mai multe bimatsupro, argat gamoi kithes, natesave bis, stoie birom le bis, asetui se dașore bulit, ne gargauli, asetui se zogi uchoici, schorup, sa amita mohtar, agat informație bise gereba. Aies, amis, ovel cels, agat si jahli, magalita cels, guax tagi gmili, sam tavisi, adgilobrivi, gunde bis, tatfilisis gunde bis. Etobliwi ftisahure baik, ramoden me budem tavari ikneba stumrat da galoba shesruldeba ra tkoma unda tsiruas azeimo. Asebe siakhli aris is rom chven ar mo saparto sazogadoebistvis ar aris tsnobili rom shemorchenilia tsminda tsmebi Karbelashvilebis mamis Grigolis saplavi kvemo chalashi es aris ერთ-ერთი პატარა ეკლესია, რომელიც ახლა ასე ვთქვათ, ცოტა მოსახლეობა შორს არის და მის საფლავის ქვაც არის შემორჩენილი და გვინდა რომ აი ახლა ვისაც ექნება საშუალება მოიხილოს მათი მშობლიური სოფელი ქვემო ჭალა, აი იქაც მივიდეთ და მამა გრიგოლთან საფლავთან და მისი მეუღლეც ვიცით რომ იქ არის დაკრძალული ანა და ასევე ცნობილ დიდი მგალობელი ანთაძე, აი მათი Sulis, მოსახსენებელი პანაშვილი გადაიხადონ სასულიერო პირებმა და ჩვენც ვიგალობოთ. Აი ეს ფოტო ხო აი ეს არის დეკანოზი გრიგოლი. Ასევე დაგეგმილია ტრადიციულად ღონისძიებები გურჯაანში, სადაც წმინდა პოლიოქტოსი არის დაკრძალული ერთ-ერთი ძმა, იქ მამა მიქაელ ხიხაძე ტაძრის წინამძღვარი ყოველ წელს დიდი ზეიმით აღნიშნავს ამ დღეს და მსურველებს შეუძლიათ რა თქმა უნდა იქაც მივიდნენ. Ძირითადად მაინც სიახლოვის გამო ბევრი თბილისიდან უფრო აი ქვემო ჭალაში იკრიბება სამთავიში და მოკლედ სურვილისამებ ვისაც შეუძლია და ვისაც სურვილი აქვს დაესწროს აი ამ დღესასწაულებს. Ქაბატონო ნინო, თქვენ ბრძანდებით წმინდა სტეფანე კარბელაშვილის შვილთაშვილი, თქვენი დიდი ბაბუის შესახებ თუ შეიძლება რომ ვისაუბროთ და რამდენად ხართ ჩართული თვითონ აი ამ ღონისძიებებში, რაც წმინდანების ხსენების დღესთან არის დაკავშირებული. Didi განსაკუთრებული შემთხვევა არის, ალბათ, როდესაც ერთი ოჯახიდან ხუთი წმინდანი არის და არის თუ არა საქართველოს ეკლესიის ისტორიაში ამის ანალოგი, ეს ბატონ ლუარსაბ თქვენ გეცოდინებათ, მე პირადად არ მახსენდება. Შემიძლია თქვა, ალბათ, განსაკუთრებული მათი მახერხეულიძე აი ერთი ოჯახიდან დედით და დიდურთ აი ესე გააგრძელო იგივე გზა და მიიყვანო საქართველო იქამდე, რითიც წინაპრებს მიყავდა და იბრძოდნენ ამისთვის.
Tumca ძალიან ცირია ის ინფორმაცია რაც მე გამაჩნია, мама არ ყვებოდა არაფერს, ძალიან ცოტას, ეს რასაკვირველია შეშისგან. იმდროიდან რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შესაძლებელი იყო მოსულიყვნენ და წაეყვანა. აი საინტერესოა, აი ხუთი ძმა იყო სასულიერო პირი ჩვენი თქვით რო განეშოთ შემთხვევა და მათი თავმავლებიდან ვინმეთო სასულიერო პირი რომელი მეთქან თუ გაყვანგეს არა. საერთოდ ოჯახში გაგძელდა ეს ტრადიცია, პოლიოქტოსის ვაჟი ფილიმონი იყო სასულიერო პირი, უფროსი ძმის ფილიმონის ვაჟი გიორგი იყო სასულიერო პირი, მაგრამ მოხდა ისე რომ თქვენიცით რა ჯერ ორი ძმა ხომ დახვრიტეს და მერე ძმების გარდაცვალების მერე პოლიოქტოსი და ვასილი მათი შვილები დახვრიტეს. ანუ ვასილის ორი ვაჟი დახვრიტეს და სწორედ ამიტომ აი ბევრი რამ დაიკარგა და ბევრი ძვირფასი ინფორმაცია არ რაც გადარჩა საერთოდ სასწაულებრივად და შთამომავლების სიცოცხლის რისკის ფასად გადარჩა ეს რაც არის. Ორი დიდი არქივი, რომელმაც შემოგვინახა ეს ცნობები, ეს არის ვასილი კარბელაშვილის, ანუ ეპისკოპოსი სტეფანესი და პოლიოქტესთან. ეს უცნობესთან არის შთამომავლები, როგორც ხოდო. აი ბატონო ბორსა, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, ეპისკოპოს სტეფანე ფიქრობდა ასე, რომ საქართველოს ეკლესიის წინამძღოლს უნდა ეტარებინა ასევე ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტის ტიტულით, როგორც ახლა ჩვენი პატრიარქი ატარებს. და ზოგადად მეუფე სტეფანე გამოირჩეოდა ძალიან სახელმწიფოებრივი, ეროვნული ცნობიერებით და მისი ყველა ქმედებაც აქედან გამომდინარე იყო მოღვაწეობა. გარდა იმისა, რომ მები იყვნენ ძალზედ აი ესეთ თვისმოყარე და სამშობლოს მოყარე გარემოში გაზრდილი, ასევე მათ ჰქონდათ ბედნიერება, რომ უშუალოდ მამის გარდაცვალების შემდგომ წმინდა ალექსანდრე ოქროპირიძის, წმინდა მღვდელმთავრის უშუალო მზრუნველობის ქვეშ გაზრდილიყვნენ და ის ყოფილიყო მათთვის გზის მასწავლებელი, სულიერი მოძღვარი. ბუნებრივია ეს მიმართულება, რაც იმ პერიოდში იყო ამ წმინდა მღვდელმთავრების, გაბრიელის და ალექსანდრეს, ასევე ილია ჭავჭავაძის მიერ დაწყებული ეს დიდი ღონისძიება. თქვენიცით, რომ ეპისკოპოსი სტეფანეც და პოლიოქტოს კარბელაშვილიც აი ჯერ კიდევ დროებაში შემდგომ ივერიის მუდმივი თანამშრომლები იყვნენ და უამრავი სტატია აი კიდევ ერთხელ ჩვენ ჯერ კიდევ აი რაღაც გამოიცან ნაშრომები, როგორც საგალობლები, ასევე ალბომები და ნაშრომები სამეცნიერო და ამაზე მუშაობენ მეცნიერები, მაგრამ ჯერ კიდევ აი რომ გადავხედეთ მემკვიდრეობას, უბრალოდ აი აღწერის თვალსაზრისითაც, აი მხოლოდ რო სტატიები შეიკრიბოს, ეს არის რამოდენიმე ტომი, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჯერ კიდევ გველოდება დიდი აღმოჩენები, სიხარულები უნდა შეიკრიბოს ეს ყველაფერი და აი შთამომავლები და თქვენ ქალბატონი, რა თუ ხართ ჩართული აი მკვლევაში, წინაპრების მოღვაწეობას გულისხმობ? ან თუ ეხმარებით ბატონო? რა თქმა უნდა, ეხმარებით, ეს იმხელა ატივია ჩემთვისაც. აი დღესაც მაგალითად შეხვედრისას დაზუსტებული გენეოლოგია ეპისკოპოს სტეფანის შთამომავლების გადმომცა, ანუ გრძელდება ეს ყველაფერი. სასამირველი ეს, მართლა ძალიან დიდი პატივია. ეს მართალი გითხრათ, ბედნიერი ადამიანი ვარ მეც და ყველა, ვისაც საშუალება ქონდა მშთაომავლებს ახლოს გაცნობოდა. ეს არ არის მხოლოდ ესეთი ურთიერთობა, კეთილგანწყობა, არამედ იქცა მეგობრობა უკვე და რაღაცა ამბობთ ხოლმე ხუმრობით, რომ ჩვენც შვილიშვილები ვართ შთაომავლები სულიერი და აი ესეთი ურთიერთობა რო იყრიბებიან თქვათ გარკვეული მიზნით, ჩვენც იყრიბებით და აი ესეთი სიახლოვე გვაქვს, დაგვაკავშირა და გაგვაცნო და ერთმანეთი შეგვაყარა. ბატონო ბორსა, ჩვენ დღევანდელი ვექტორის შეკითხვა სწორედ წმინდა ეპისკოპოს სტეფანეს უკავშირდებოდა და მაინც გამ ალბათ დაინტერესდა ყურებელს, იმიტომ რომ სწორი პასუხის ავტორიც არის დარეკავს ალბათ და თან ჩვენ საუბრობთ, თქვენ ხართ რაღაცა ამ შემთხვევაში მეტად გარკვეული და კითხვა არ ესთი, არ არის ნაპოვნი ჯერჯერობით წმინდა ეპისკოპოს სტეფანეს საფლავი? აი რასთან გვაქვს საქმე, თქვენ რა გვხსნათ რატო? ქალბატონი, თქვენ ხომ არ იტყვით ჯერ და უბრალოდ განმარტებას თქვენ უფრო გეტყვით რას დაგვაქვს საქმე, იმიტომ რომ შეიძლება დავშვათ. ჩვენ უკვე დასმული ქონდა შეკითხვა და თქვენგან რაღაც იყო სხვა აზრი, ამიტომ იმარეულობის პერიოდში მოგეხსენებათ რა დროც იყო, 36-ში გარდაიცვალა დიდი პაპა და ზუსტად მისი გარდაცვალების მერე 37 წლიდან რო დაიწყო ეს ტალღა და რეპრესიები, ორი ვაჟი დაუხრიდეს. და სწორედ ამ არეულობაში იყო ალბათ ის ქვაც დაიკარგა, ადგილიც დაიკარგა და მე არც გადმოუციათ ჩემთვის, თორე მამასგან მეცოდინებოდა. ეს არის იმ დროის მიზეზი ეს ყველაფერი, რომ სამწუხაროდ ჯერჯერობით
vergaier cu atore, medidi imedi macrom esuala peri mogarte. Când vizit rom, sărtot meuvle cijavadze cauda, episcopos. Vasilta meuvle i ktai krdzana. Tu ai vizit rom, adregarda i tuala misi meuvle, da, și am tu combira tari cu eca mama Vasili, Stepan Sahelit. Da, meugle cu ei tăc de zâlul îndată, s-ar putea să găre ulloi, poți jauvaze, bicicat sute de dată mă sahure ba, dar ce un vici trom, este cât mă ce mitrom, îi tăi cât zâla. Episcopul Vasil, magram moxta își rom, aise șuile bici, dar mai din etechla ori văzis, da, chorita, ojachistu islam chelas trăsii coda, logor chan să imperioci an agnishno saplavisan. Aise, ce un vici trom, îi cariz tăc de zâlul îndată, mere moxta își rom. Ai comuniste, bizdros, e saplave, biromle, bizdros, șorsi, coeclesi, izgan, miri, ahlos, mohta, da, saplave, bada, ce s-a zluaro, i mohta, imat gilze, da, saplave, bada. Orice am trovat și gergerul, bit, coleva, midis, mai imedi, max, rogamuște, bai, se ti documente, bi, am ascuns, da, cum da, smit, coleva. Te raha saplave, s-a vrut, mudit, cu atât, olaz, mi-a bis saplave, s-a dare, s-a drum, redac, zeul, vei. Filimonis, Samtavisis, sa catedrot adris, șesasluci, Ildapir, Icarista, Quacadeus, celit arcerit, amitom, adlobar meș, ce murcea escuada, arai resta arganat gurda, amis adgiliuicit, Andrija da Petre, ce nu uicit rot, Iripona suel za dahrit, eshua, ozdavot hipirone ba dahrit, esmat șoris od himudeli. Da, ისინი ერთად დაკრძალეს ყველა მთელი იმ პერიოდში ვინც და იქ დახვრიტეს ეს 24 ადამიანი არის ერთად დაკრძალული ტელეფონას ველზე და ის ადგილი იცოდნენ შთამომავლებმა და თვითმხილველები ვინც იყვნენ და ეხლა უკვე ჯვარი დაიდგა ამიტომაც გვაქვს ინფორმაცია ოსების დაკრძალული იმიტომ რომ ოსი მოსახლეობა ცხოვრობდა იქ ეს კი კი ნამდვილად ვიცით ეს რომ აი როდესაც დახვრიტეს იმდენად მოულოდნელი და სტრესული იყო ეს მოსახლეობისთვის, რომ ვერ აკარებოდნენ იმ ადგილს შიშით და ბოლოს ავიდნენ და იქვე არის ოსების ჩამოსახლებული სოფელია და მათი დახმარებით აი ეს ჩვენ საშუალება მქონდა მე 1999 წელს ბატონ ანდრე და მისი ვაჟი გიორგი კარბელაშვილთან ერთად ნახეთ ქალბატონი უკვე 90 წელს გადაცილებული, რომელიც იყო მომსტრი ამის. ანუ წყალი მიქონდა ესე პატიმრებისთვის, როდესაც ეს როლა იყო და იგი შემდგომ ასე ვთქვათ, მათ იხილეს ესე ამდენი ხალხი ერთად დახოცეს. ეს მასაფლავების ადარეს კიდე. და პოლიოქტოსის მოგახსენეთ, ეს არის გურჯაანის, გურჯაანში, ეს არის ნათლისმცემლის ტაძარი და ის იყო საერო სასაფლაოზე 36 წელს დაკრძალული და შემდგომ mama Mikhailis este talismevit, mohta, misi Sairosas aplaudant, Adri Sezoši, Gadmosoni, Basadac, Slebis Mandilze, mama Polioktosi, Movac, Evo. Sam tu harut, kas čuen tas tum robo vešet zlo, baton ma Georgi Karbelo Šilma, a savet minden ta štamo malo ma, romelic, amžama tim opeba čalaši da, aris čartuli im gonizde pepši rac, minden ta sa ne bistra sa ne rizda kao širebo. Baton Georgi aris ušualo štamo mavali mama Andriasi, romelsac mamiseuli sahli darčano, Grigoli sahli da, amžamat masa აქვს პასუხისგებლობა იქ აქტიურად ეს სახლი ბატონმა გიორგი მუზეუმად გადააკეთა და ყველა მსურველს აქ ყველა მგალობელს ყველა სასულიერო პირს მრევლს დაინტერესებულ პირს რომ მივიდნენ და ნახონ რა თქმა უნდა მცირე სახეცვლილია მაგრამ აი ეს ძველი მარანი ის შემორჩენილია და ანუ ფაქტიურად მუზეუმია ჩვენ თანდათანობით ვცდილობთ ნათესავებში შთამომავლებში მოვიძიოთ ექსპონატები ანუ მათი ნაქონი ნივთები მემორიალური ნივთები რომ შევმატოთ იქ და იყოს გარკვეული ექსპოზიცია მუდმივ მოქმედი რომ საშუალება ქონდეს ადამიანს რომ შეიგრძნოს უფრო ახლოს ძმების პიროვნება და მათი ასე. Რამდენ თუ წინა პოლიოქტოსი ატარებდა ექსპედიციებს, ხო, საქართველოს კუთხეებში. ესე იგი, განსაკუთრებით ორ ძმას, ეპისკოპოს სტეფანეს და პოლიოქტოს ჰქონდა აი სამეცნიერო მიმართულება და ესე იგი ვასილი იყო უფრო ენათმეცნიერების და გალობის დარგში. Man notebiți și șeistaula, წავიდა ამ მიზნით მოსკოვის კონსერვატორიაში, რომ შეესწავლა სანოტო დამწერლობა. Da, mravam hribi mogat să evi pe nehtă. Mai gata, ca tu galobis, ține așa, mati hoat să le snobilia, carbelat, kivo. Oh, magram, zili ca da suvit snob, galobis hridan, magram, makar is uamravi, uamravi, hednat, eris kadarčena, uamravi, ais kamucema,
mati cu damsa cureba, sartot natlicem lista care discrena celebiruca dar ce polioctos este damsa cureba. Man muahir hada, ocean celebși rodesat, pactiurat, gasat bobati enebden, MSB, am zuel, travis, hrenat celebsta, a imam, amas gamustaca este, tu e nahab, tu gacta șoleba, hrenat celebsta, centrși, rom, nahot ikro, șemosulia, vul carbela și lizgana, ia ceria, mi se rom, nahed, rom, David, ale, am deni masala. Chiar da, aici de tavasul, măclat, ce-am zis, obar, vina, i-a nițul, obar, ce-am zis, gangul, tunel, sa, etc. Da, e bise obrat, ho, nițul, obar, pișe, sa, hep, magram, i-a de vert, halorom, magur, obar, sa, hața, măclat, uthrat, vise, surs, roma, mașin, milos, monetile, opa. Este egi, pirul lic și unda it costrom, sam tavis, sa, catedro, tazarși, ramudenime, gundis, monetile, obit, dar ramudenime, Udem tavar de sasul irodasi, sazeimut ahnișneau, sam trest, mă bicarbila și lebis ksenebas, survele psa, sașole barom, obzanden da, taistron aftui sahurebas, mihon monacile oba, aseve, gegmaș, eludeba, sme ai sahli, mati mami seuli, kemoġala, romel, sam tavista nahlosari, eludeba stumreps, nahlos, momlocuelebs, rom, oihilon, mami seuli sahli, mă bicarbila și lebis. Chiar gegmașii guacă, la zust idroa arvici te magram ai rogurt ciruis mihedui rogurt dam tarudeba. Rom şemdgom mawaher xotta mi videt matim şoblebis saplautan. Da anasuidi cadacta aris gegmașii. Aseve cahetis gen aseut cuat urjanși. Ma Mikaeli da adgilobriu samputeluba. Sadat arist minda polioctosis națiile bidactauli, i ca ce gizliat, mai vot monațiile oba, da s-a tot. Telefonul este maștabit, a nici nebă. A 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 telefonul Telefonul nas dinare echla ituleba, organic, osuri mosahleuba, ahlosta, to mi-e mulțumit, to cartul, si ptele gamo, i cino, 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 Dmebi Karbelașulebis, Horobis, da, Mohotelbis, 600 ai mohta iserom, tu ai nicit, batoni Simon Džangulașvili, ușa obsamaze, da, velodebit monografie este am gamocemas, m-am disertație este am temaze, da, aici are, nu știu, ce nu-i sagalublebi. Unda are nișnos, halbatoni Sopio Andrulaze, Ketevan Pauliașvili, romeltați, peuriram, gagete, suntem bismogați, obisc, erzot Stefane Karbelașvili, am sagalublebi. Ai, es mohta ștau, m-au lebis mier, erzot Georgi Smier. Dacmare bit, cam uita, este albumi populari, da, magram, cardamisa, ideea e gizme, pa cam uita, mi-e bine. Da, ce în televizie are zdros, ar ceți iahlet, mi-e cardamisa, ar ceți iahlet, dacă aș fi dar tot, sucurat, pe bun nebrivia, da, talent din metoparom, ar ce în tasta, i-a avut ce în istu, umre, mi-e mai curat, așa, mi-a xaneb, mindanis, episcopul Stefanes, tam am avut, ca vă toni, mina turcestanișului, da, sa ca toți se clasezi istorismul, cu levari, vă toni, luar sept agonize sau brofne studiași.